მშვიდობა, დღეს ორშაბათია და რუსთავი ორის ღამის ეთერშია გადაცემა სპორტ ტაიმი, რომელსაც წარმოგიდგენთ თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი. Ჩვენ დღევანდელი გადაცემა ორი ნაწილისაგან შედგება. Პირველ ნაწილში ძალოსნობის შესახებ ვისაუბრებთ. Წარმოგიდგენთ სტუმრებს საქართველოს ძალოსანთა ეროვნული გუნდის მთავარი მწვრთნელი გიორგი ასანიძე, ძალოსანთა ეროვნული ნაკრების წევრი ირაკლი თურმანიძე. Დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის. ვიდრე საუბარს დავიწყებ, ნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული რეპორტაჟი. ვარჯიში და შეჯიბრება სიმძიმეების აწევაში ცნობილია კაცობრიობის ისტორიის უძველესი პერიოდიდან. ეგვიპტეში უფლისწულ ბაქტის აკლდამაში აღმოჩნდა კედლის მხატვრობა, რომელზეც გამოსახულია სიმძიმეების აწევაში მოასპარეზე სამი მამაკაცი. Ძველმა ბერძნებმა ძალოსნობას ორგანიზებული ფორმა და სისტემატური ხასიათი მისცეს. შუა საუკუნეებში სიმძიმეების აწევას ძირითადად ჯარისკაცთა ფიზიკური მომზადებისთვის იყენებდნენ. მე-18 საუკუნიდან ძალოსნობის მიმართ ინტერესი მკვეთრად გაიზარდა. სპორტის ამ სახეობის პოპულარიზაციაში განსაკუთრებული წვლილი მიუძღვის იტალიელ ფელიჩე ნაპოლის. Მან დიდი გავლენა მოახდინა პროფესორ ლოიუს ატილაზე, რომელმაც გამოიგონა სპორტული იარაღი, შტანგის წინამორბედი. Როგორც სპორტის სახეობა, ძალოსნობა საბოლოოდ მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ჩამოყალიბდა. თანამედროვე ტიპის შტანგაც ამ დროს გამოიგონა. Საფრანგეთში პროფესორ დესბონეს იდეის საფუძველზე ის დაამზადა პელიტიერ მონიემ. Ძალოსანთა პირველი ასოციაცია დაფუძნდა გერმანიაში 1880 წელს. ძალოსნობაში ევროპის პირველი ჩემპიონატი კი 1886 წელს როტერდამში ჩატარდა. Პირველად სპორტის ამ სახეობაში კონტინენტის პირველობა საქართველო უმასპინძლებს. ევროპის ჩემპიონატის გამართვაზე ოფიციალური განაცხადი საქართველოს ძალოსნობის ფედერაციამ 2012 წელს გააკეთა. Საბოლოო გადაწყვეტილება კი ევროპის ძალოსნობის ფედერაციის აღმასრულებელმა საბჭომ ტალინში გამართულ ევროპის ახალგაზრდულ ჩემპიონატზე მიიღო. Ევროპის ჩემპიონატისთვის საქართველოს ნაკრები საგანგებო რეჟიმში ემზადება. Უკვე ორი კვირა არაც ქართველი ძალოსნობი გიორგი ასანიძის ხელმძღვანელობით დუშეთში იმყოფებიან და აქტიურ მზადებას გადიან. ნაკრების ხელმძღვანელობას მიაჩნია, რომ ეროვნული გუნდი ევროპის ჩემპიონატს ოპტიმალურ ფორმაში და უძლიერესი შემადგენლობით შეხვდება. ფაქტურად კარსარი მომდგარი, ამიტომ სამზადისი უკვე ჩვენ არა ამ წელს დავიწყეთ, უკვე გასული წელს სამინისტროს თხოვეთ დამატებით თანხები გამოეყო, რომ ვინაიდან არ მოსწარიყო ნაკრების წყვეტა საქმის შეკრებაში, რასაც საგებით მოეწყო და უკვე დეკემბერშივე დავიწყეთ სამზადისი. ფაქტიურად ნაკრებში არის ის ყველა ძირითადი სპორტსმენი, რომელიც ემზადება ევროპის ჩემპიონატისათვის, რვა კაცი მიიღებს ევროპის ჩემპიონატის მონაწილეობას და ასევე გვაქვს პირველი შემთხვევა, როდესაც ქალბატონებიც მიიღებენ, ორი ქალბატონი მიიღებს მონაწილეობას. ვფიქრობ, რომ ეს იქნება გარკვეული პროპაგანდა ძალოსნობისა, კიდევ ერთი გარკვეული კიდევ პოპულარიზაცია. 56 კილოგრამ წონით კატეგორიაში იასპარეზებს რამინ შამილიშვილი. სპორტსმენს მიაჩნია, რომ ევროპის ჩემპიონატის მასპინძლობა ქართველი ძალოსნებისთვის დამატებითი სტიმულია. 67 კილოგრამ წონით კატეგორიაში საუკეთესო შედეგის ჩვენებას გიორგი ლომთაძე შეეცდება. რთული იქნება, კი, მოწინააღმდეგე ძლიერები არიან, მაგრამ ჩვენი ძალებს არ დავიშურებთ და რა ვიცი, გავამართლეთ რა ტრენერების იმედებს. და რა ვიცი, პირველად ატარდება და ალბათ გულშემატკივრების პარტნიორი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, ხო? კი, გულშემატკივრების პირატარდება საქართველოში ეს დიდი შეჯიბრი და თვილად და მოუწოდებ რომ ქართველ ხალხს რომ მოვიდეს, დაგვეხმაროს და გვერდს დაგვიდგეს. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს ევროპის ჩემპიონატი საქართველოში ოტარდება და ყოველთვის მოემზადები, ყველა ნაკრები მომზადებულია რომ რაღაც შედეგი ანუ მოჩვენოთ საქართველოს და საქართველოს ასახელოს და ყველაფერს კარგად, მნიშვნელოვნად ტანვები ცოტა არის, მაგრამ არაუშავს. ყველაფერს გადავლახავთ, რომ ჩვენი მიზნები მივაღწიოთ. დოპინგ ტესტის ჩაგდების და ორწლიანი დისკვალიფიკაციით გამოწვეული პაუზის შემდეგ ეროვნულ გუნდს დავით გოგია დაუბრუნდა. ოფიციალურად დისკვალიფიკაციას ვადა ევროპირველობის დაწყებამდე რამდენიმე დღით ადრე გაუვა. შესაბამისად, სპორტსმენი ნაკრების სხვა წევრებთან ერთად დუშეთში იმყოფება და ჩემპიონატისთვის ჩვეულ რეჟიმში ემზადება. ორწლიანი ხოვარდის შემდეგ შეუერთდი ახლა ნაკრებს, დავიწყეთ მზადება. პირველი შეკრება არის ეს დუშეთში წელს. რა თქმა უნდა, მე ჩავერთე ყველანაირი წესისა და კოდექსის მიხედვით საერთაშორისო ფედერაციაში არის გაგზავნილი წერილი, რომ ჩავერთე, იქნება შემოწმება დოპინგის კვლევას და რაც შეეხება ევროპას, დაახლოებით თბილისში აპრილში. მანამდე ვეცდები მაქსიმალურად ვივარჯიშო, იმხელა ის არის ჩემში დანთებული ცეცხლი, რომ ამ წელში რაც გავაცდინე ოქროს მედლისთვის ვიბრძოლებ. 105 კილოგრამ წონით კატეგორიაში არ არის გამორიცხული ოქროს მედლებისთვის ერთბაშად სამმა ქართველმა ძალოსანმა იბრძოლოს. დავით გოგიას გარდა აღნიშნულ წონაში გიამა ჭავარიანი და ეროვნული გუნდის ლიდერი ირაკლი თურმანიძეც იასპარეზებენ. საქართველოს ტარდება ევროპის ჩემპიონატი, ეს პირველი პრეცედენტია, რომელიც ძალოსნობაში ჩვენ სპორტის სახეობაში ჩვენთვის ბიჭებისთვის
ერთი ორი საპოს სუხის გებლოსაც რადგან ჩვენ ქვეყანაში ტარდებოდა ცდილობთ ყველანი საუკეთესო ფორმაში ვიყოთ მაგრამ ახლა თუ შედეგებზე გავარდით რა თქმა უნდა მომავალი ჩვენებს ცოტა ეს სპორტის სახეობა ტრავმებით არის და ცდილობთ რომ საუკეთესო შედეგები მოჩვენოთ და ჩვენი ქვეყანა ვასახლოთ ევროპის 2015 წლის ჩემპიონატი ძალოსნობაში 11-18 აპრილს გამართება პრესტიჟულ ტურნირს თბილისის სპორტის სასახლე მასპინძლებს შეგახსენებთ კიდევ ოთხ ჩვენს ნუმრებს ძალოსნობა და ეროვნული ნაკრების თავარი მწვრთნელი გიორგი ასანიძე და ნაკრების წევრი ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი თურმანიძე რომელსაც სოფლიო ჩემპიონატზე საუკეთესო შედეგი აჩვენა 6 ადგილი დაიკავა მან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის პირველ რიგში რა თქმა უნდა ევროპის ჩემპიონატი რომელიც ჩვენთან იმართება და ძალიან დიდი პასუხისგებლობაა რამდენად მნიშვნელოვანია ამ ტურნირის გამართვა ზოგადად პოპულარიზაციისთვის რო ხა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ფაქტია საჩატარდება და როგორ ემზადებით ბატონო გიორგი მოგესალმებით ხანძლივი პაუზის შემდეგ რომელიც საშუალება გამოსულიყავი სწორედ იმ კუთხით რაც დავავიწყე გულშემატკივრებს სპორტული კუთხით რამისთვის მადლობა ყველა ადამიანს ვინც დობა გამომიცხადა და შეეხება ევროპის ჩემპიონატს მოგეხსენებათ აიყო აღნიშნული ძალიან სამ თვეში გამართება საქართველოსი კონტინენტის ჩემპიონატი მიუხედავად იმ პრობლემებისა რომელიც უამრავი არსებობდა ჩვენს წარდგენასთან დაკავშირებით ყველა პრობლემა იყო გადალახული და დიდმა ავტორიტეტმა რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში კახის მიმოქმედა სწორედ ამის გადაწყვეტაში თუმცა არ უნდა დაუკარგოთ ის ამაგი რომელიც მანამდე ბატონ დავით ბეჟუაშვილს ქონდა ნაიდან მანგან განაცხადი სწორედ მან გააკეთა ის პირველადი თანხები საწეროსი როდესაც ხდება ამ ჩემპიონატის ჩატარება არის გადასახდელი და იყო მოგვარებული დღევანდელ დღეს მინდა აღვნიშნო რომ სწორედ მართლაც ძალიან ანთებულია ყველა ის ადამიანი ვინც ჩართულია ამ საქმიანობაში დღეს ჩვენ გქონდა პრესკონფერენცია სადაც ესწრებოდა სპორტის სამინისტროს ხელმძღვანელი ბატონი ლევანი, ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელობა, ქალაქის მერია, ფედერაცია, ის საორგანიზაციო კომიტეტი, რომელიც ჩართულია უკვე სამი თვეა და აქტიურად აწარმოებს მოლაპარაკებას ყველა იმ ორგანიზაციასთან, რომ იყოს ის სტანდარტები დაცული, რაც აუცილებელია, ვინაიდან ჩვენ უკვე ორი კომისია გვყავდა, მესამე კომისია სულ რაღაც ორ კვირაში დაახლოებით ჩამოვა და უნდა ანუ საკმაოდ ინტენსიურად აკონტროლებენ ასე ვთქვათ. კი, კი, აქ არის ის იყო პირველად დაფინანსების წყარო რომელიც შედარებით ნაკლები იყო, თუმცა ახლა მას შემდეგ გაიზარდა, მაგრამ გაგებით შეხვდა სამინისტრო ამ კონფერენციას, ვინაიდან იქ არის ის აუცილებელი კრიტერიუმი, რაც მოთხოვნა საერთაშორისო ფედერაციის და ვფიქრობ რომ ჩვენ უნდა ჩავატაროთ ისეთი ევროპის ჩემპიონატი, რომელიც მართლაც ამ ისტორიის მანძილზე არსად არც ერთ ქვეყანაში არ ყოფილა და ამის რეალური შანსი გვაქვს და არის სპონსორი კუთხითაც გამოხატეს ინტერესი ადამიანებმა, თუმცა ყველაფერი დამოკიდებულია იმ შედეგებზე, რომელიც უნდა აჩვენოს ჩვენ სპორტსმენებმა, რომ გულშემატკივრები უფრო გახარებული შეხვდეს ამ მართლაც უნივერსალურ ღონისძიებას. ვიდრე ირაკლისთან გადავალ უშუალოდ სპორტულ ანუ რა ხდება ნაკრებში და ასე შემდეგ როგორ მზადდებით 2014 წლის საკმაოდ დიდი ხანია პრეზიდენტი არ არის ხო ფედერაციაში ეს ხო არ უშლის ხელს ზოგადად ფედერაციის მუშაობა სამ ეტაპზე და არჩევნებზეც გითხარით გადაიწია ვიცით და კანდიდატურებიც ვიცით მამუკატუსკაძე და იგივე კახიაშვილი ხო რა თქმა უნდა იმ არეულობა რომელიც ფედერაციაში იყო გამპირობებული ეს არ არის ერთი დღის პრობლემა გარკვეული ხანია ეს პრობლემები და არის ჩვენ წინაშე თუმცა მე ვფიქრობ რომ ეს გადაწყვეტილება რომელიც იყო მიღებული 21 იანვარს აღმასკომზე იყო ყველაზე კარგი გამოსავალი, ვინაიდან პირველ რიგში უნდა გასწორდეს ყველა ის ნიუანსი, რომელიც დებულების შიგნით ხარვეზებს წარმოადგენდა. ჩვენთან რამოდენიმე ფედერაცია, რამოდენიმე ჯერ შეიცვალა ფედერაციის ხელმძღვანელობა და ყოველთვის იწოდა ეს დებულებებში რაღაც განსაკუთრებულ ცვლილებებს, რომელიც ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი შეცდომა იყო და შეგული მე ესე ვიტყოდი, ეს უნდა გასწორდეს ყველაფერი, მიეცეს თუნდაც ყველა კანდიდატს იმის საშუალება, რომ თავიანთი პრობლემები წარადგინონ და მე ვფიქრობ საერთო ჯამში უშლის ხელს, სწორედ სპორტსმენებს უშლის პირველ რიგში ასეთი არეულობა ფედერაციის შიგნით, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყოს, რომ ჩვენ გვერდზე არის კახიაშვილი ოლიმპიური ჩემპიონი, მივესალმები ყველა იმ ადამიანს, ვინც ფედერაციის შიგნით ჩართულობას გამოთქვამს და მზად არის ყველა ადამიანისთვის ეს უნდა იყოს უღონ მართლაც გურწყვილი თანამშრომლობა ფედერაციასთან. ამიტომ მე ვფიქრობ, კარგი გამოსავალი იყო, რაც შეეხება ამ ცვლილებებს, ეს დამოკიდებული იყო სწორედ იმ ბატონი დავითის გადადგომის შემდეგ შეიცვალა ერთხელ ხელმძღვანელობა, შეიცვალა მეორე, ახლა კიდევ ეს გადატანა მოხდა, მაგრამ ერთ არ უნდა დაგვავიწყოს, რომ რაც არ უნდა მოხდეს, ყველაფერი გასაკეთებელი იმ სპორტსმენების, იმ მწვრთნელების, იმ ფედერაციის წევრებისა, რომ ფედერაცია იყოს წარმატებული და ხალხმა ეს თუნდაც ესრულება მიიღოს დადებით. Ну там კახიაშვილი ასრულებს ახლა მოვალეობას, ხო? Да, ну, რავის, ეხლა წინას არჩენო პლატფორმისთვის კარგი იქნება ალბათ მისთვის და კარგია რომ სურვილიც აქვს, იმიტომ რომ იყო პერიოდი, როცა ის ვერ ჩამოდიოდა და ჩვენ
მაინდამე უშუალოდ ვერ გაქცევდა ყურადღებას, თორე ისე ყოველთვის იყო ახლა კონტაქტზე და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება ირაკლის ალმატაში დასრულდა სოფლიო ჩემპიონატი და რა ვიცი, როგორ შეაფასებდით, როგორ შეაჯამებდით ამ გამოსვლას ზოგადად? გამოსვლით წასვლამდე, როგორც ექვსეული სოფლიო ჩემპიონატზე მიდიხარ, დიდი პასუხისმგებლობაა, იმიტომ რომ არამედ პირადი ექვსივე გულა უნდა შეჯამდეს და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გაქვს. ასე ბოლო გამოსვლა ჩემზე იყო დამოკიდებული, აქედან რომ წავედი ცოტა ტრავმები იყო, მიუხედავად ამისა, რომ გიორგი ასანიძე თავისი ტრავმების გამოცდილებით გვერდზე გვედგა, ჩემპიონია მეგუნი ხო, აი გვეუნებოდა და ამის შედეგად ღმერთის წყალობით ნორმალურად გამოვიდი, რომ ვთქვა, კარგად აღარ, მაგრამ გუნდისთვის საკმაოდ ქულა მოვიტანე და რა ვიცი. აი ტრავმებს რაც შეეხება, ხო, ყველა ახსენებს ალოსან ყოველთვის, რომ ტრავმატული სპორტია და ეს ყველა ვიცით. რა აი რეაბილიტაცია, ვთქვა, სამეცნიერო კუთხით რეგულარობა ამხრივ. რა თქმა უნდა, ყველა სპორტი, პროფესიული სპორტი, მაღალი მიღწევის სპორტი, ყველა ტრავმირებული აქვს. გამო დავხატავთ, რომ ძალზნაა. არა, დავხატავთ, როგორ იცით, როგორ არის. ხო, მაგას ვამბობ ზუსტად. ვიზუალურად ყველაზე ისეთი ისე გამოიყურება, ხელა წონებს როცა წევი ადამიანები. შეჭიდები უსულო საგანს და ძალიან დიდ რაოდენობით ასეულობით კილოგრამ რკინას. თან შეჯიბრი არის გვირგვინი და მაგალითად წირა უძღვის, ეგეთა თქვენზე უკეთ არ არის. რა თქმა უნდა, მე არ შემიძლია არაღნიშნო ის დამოკიდებულება, რომელიც 2015 წლის დასაწყისშივე გამოხატა ჩვენი სპორტული მედიცინის ასოციაციამ. ჩვენ ქონა საუბარი ბატონ ზურავთან, თუ როგორ შეიძლება და სპორტსმენებს, არა მარტო ძალოსნებს, არამედ სხვა სახეობის სპორტსმენების უზრუნველყოფა იმ აუცილებელი პრეპარატებით, რომელიც დაშვებულია საერთაშორისო ფედერაციის მიერ. იერ სწორედ ახლახანს რამოდენიმე დღის წინ მოახდინა ამ ასოციაციამ, შემოიტანა ის კვებური დანამატები, ის ტრავმებისთვის აუცილებელი საჭირო მედიკამენტები და მე მართლაც ამაყივარ იმით, რომ ერთხელა სამუდამოდ, ყოველ შემთხვევაში პრეცედენტი ძალიან კარგია, დაიწყო ამ კუთხით ზრუნვა და თითქმის ორი თვის მარაგი უკვე ამ ასოციაციამ გადმოგცა ბატონი ზურავის ხელმძღვანელობით. მე ვფიქრობ, რომ სწორედ ასეთ დამოკიდებულება უნდა ამ სიტყვა დამოკიდებულებამ უნდა შეცვალოს, ის თუნდაც დოპინგთან მიმართებაში ბრძოლა და ასე შემდეგ, რომელიც ძალიან კარგი პრევენცია სწორედ ამ კუთხით სრულა და მე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებელია, იმიტომ რომ სპორტსმენებს უხდებათ 40-45-50 ტონის ვარჯიში, კვირეების განმავლობაში შეიძლება ეს ახსნებს რამოდენიმე ასეულ ტონას, ამიტომ მათთვის ეს აუცილებელია. ჩვენ ძალიან ხშირი თანამშრომლობა გვაქვს, როგორც გითხარით, ბატონ ზურავთან, ასევე ტატიშვილის კლინიკასთან, ასევე ავერსის კლინიკასთან, რომელთანაც ხელშეკრულებით არის ოლიმპიური კომიტეტი და სპორტის სამინისტრო. ფიქრობ, რომ წინ იდგმება ნაბიჯები, თუმცა ეს არ არის საკმარისი, ყველამ კარგად ვიცით. მე ფიქრობ, რომ ალტერნატიული რეაბილიტაციის ცენტრები უნდა შეიქმნას ძალიან ბევრი იმისთვის, რომ ყველა თბილისში ვერ მოიყრის. მაგრამ ყველაფერი გარეშე თანაბრად ბრძოლა წამყვან ქვეყნების აუცილებლად და ძალიან რთული არის, ამაში თუ რა შევდახვდეთ ალბათ. ბუნებრივია, ბუნებრივია, როდესაც ჩვენ გვაქვს საუბარი ისეთ ტრადიციის ქვეყნებთან, სადაც ოლიმპიური ჩემპიონი ყოველ ოლიმპიურ თამაშებზე არაერთი იყვნენ, ამიტომ ჩვენი მობილიზაცია უნდა გავაკეთოთ იმ რესურსზე, რაც გაგვაჩნია და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ ჩვენში არსებობს სწორედ ის ადამიანები, სპორტსმენები, რომელთაც შეუძლია ამის დამტკიცება. ყველა ლიდერი ვერ იქნება, ბუნებრივია, ჩვენ სპორტსმენებია თქვენს გარკვეულ წინათ. თუმცა კონკურენცია უნდა იყოს. კონკურენცია ნამდვილად იქნება, მაგრამ ყოველთვის იქნება, გამოჩნდება ესეთი ადამიანი საქართველოში, რომელიც ამ ფლაგმალ, ამ დროშას გაიტანს და ასახელებს ქვეყანას და ამის კარგი პრეცედენტები გვაქვს ჩვენთან. ახლა ფაქტიურად 5-6 სპორტსმენია, ვიზეც შეიძლება კარგი მომავალზე ფიქრი. და ისე ირაკლისთან უნდა გადავიდე. აი უკარო გავიხედოთ, თქვენ ახალგაზრდა ხართ პრინციპში, მაგრამ აი თაობა, თქვა, ბავშვები რამდენად აქტიურად არიან ჩართულები, თქვენ თუ უზიარებთ მათ გამოცდილებას და ასე შემდეგ, რამდენად აქტიურად მოყავთ მშობლებს, თქვა, რომ აი ძალოსანი გახდეს შვილი? აქტიურები არიან ბავშვები, დადიან, მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ ცოტა პრობლემები რაიონებში, დარბაზებში, როდესაც მე კი ნაკრებში 2008-ში ბატონი გიორგის თავი რომ მითხრა, რომ წამოვიდე პირველად, მაგით თვითონ წამომიყვანა და მოვხდი. როცა რაიონებში ვბრუნდები, კიავდი იმისთვის მაგალითი, რომ ირაკლი თურმანიძე მიაღწია დუშეთში, ვარჯიშობს და არიან ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოდის, მაგრამ ცუდი პირობები, როცა დუში არ არის რომ მიიღოს ან ცივი დარბაზი გათფოვა, ამის გამო ბევრი იკარგება. ხლა გამახსენდა ის სიუჟეტიც, ქონდა გაკეთებული წლების წინ, როცა პატარა ოთახში ერთის ნავთქურა რო იდგა და გადიოდნენ, ერთი შედიოდა, ვარჩევდა, გამოვიდოდა. იგავი ოთახი რო ქონდა, კი? ხო, ოთახი, პატარა ოთახი იყო, კვადრატაშ ვერ გეტყვით, მაგრამ ძალიან მას არ დაეტეოდა მაგათ. 24 კვადრატული. ხო, ეს დრო მახსოვს, კი, და
Bara შედეგები ცოტა ეს არის ხა ეს არ არის ხაზგასაცმელი, მაგრამ შედეგები იყო. მაინც ასე რომ კარგი პირობები და ეხემისფერ ძალიან წინ არის წასული, რა თქმა უნდა, ყველაფერი. თუმცა ალბათ მეტია საჭირო, როგორც ვირყნით თქვა, რეგიონებსაც ალბათ მეტი ყურადღება უნდა დაუთმოთ. ევროპის ჩემპიონატის სწორედ კითხვაშიც იყო თქვენ შენახსენები, მოგცემს ძალიან კარგ უნიკალურ შანსს რომ ინფრასტრუქტურული კუთხით მოამაგრაგოთ რაიონები, მოგეხსენებათ დაახლოებით 80 ერთეული ღერძი იქნება ძალოსნებისა თავისრული კომპლექტაციით ეს დაახლოებით ამ ეტაპზე ეყობა იმ დარბაზებს, სადაც გვაქვს რეალურად ცენტრები. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს შეუწყობს ხელს ძალიან განვითარებას, მაგრამ მე ძალიან მთხოვ ნამდვილად აი ყველა ადგილობრივ ხელმძღვანელებს, მუნიციპალიტეტებს, რომ ძალოსნობა რომელ რაიონშიც არის ჩვენ, ანუ ჩვენი წერტილი, ნამდვილად წარმატებული რაიონია, იქიდან მოდის შედეგები, არის სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებში ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატზე წარმატებები, აქედან გამომდინარე მე ფიქრობ, რომ უფრო მეტად ჩაერთონ მუნიციპალიტეტები, ვინაიდან ყველა სამ ფედერაცია ან სამ ინსტიტუტს ნამდვილად ვერ გაწყდება და ამის რესურსი ნამდვილად გააჩინა. ჩვენ მინდა აღვნიშნო, რომ სამეგრელოში უნიკალური სკოლა არსებობს და ის მის დაკარგვა რანაირად არ შეიძლება და აქვთ გარკვეული პრობლემები და ვთხოვთ სატელევიზიოდ კიდევ ერთხელ მხარი დაუჭირონ ამ ადამიანებს ასევე აჭარაში, საჩხერეში, ქუთაისში, თბილისში. ეს არის ის ძირითადი ცენტრები, რომელთაც მუშაობს. რა თქმა უნდა, დაემატა ეხლა წყალტუბო, ხაშური და რამოდენიმე სხვა რაიონები, თუმცა კიდევ ვიძახი ამ ეტაპზე, სადაც გვაქვს მოდი იმ ადამიანებს თხოვთ, რომ გაგონვითაროს, ფიქრობთ, ევროპის ჩემპიონატი კარგი საშუალება იქნება, რომ სულ დამოკიდებულება შეიცვალოს აბსოლუტურად ყველა რაიონის მიმართებაში და ვფიქრობთ, ეს სწორედ აპრილის შემდეგ ჩვენი ინიციატივა ფედერაციის შიგნით სახსრებითაც მოხდება რამოდენიმე რაიონის ახალისება და სპორტული დარბაზების შექმნა. ხო, თან გვახსოვს ხო გამოსვლები თქვენი კახიაშვილის ასე შემდეგ მიღწევები გვაქვს, პოტენციალი დიდია საკმაოდ და თან ეხა რეგიონებზე რომ ლაპარაკობთ, არის ხო დასამალი, რომ იქ უფრო ფიზიკურად ჯანმრთელი თაობა და ბავშვები არიან, ვიდრე დედაქალაქში ხა. მაგას მაგაზე კამათი მე მგონი არ ზგირს. იმ რამდენადაც ეს არ ნიყო საჩხერზე იმს არ გააჩნია დარბაზი, ნუ ეს არის ჩქონა გარკვეული დარბაზი, იქ სკოლის შენობაში ვიყავით, შემდეგ აი სკოლამ დაიბრუნა, ანუ აღარ შეგვიშვა. ეხლა ანუ რამდენადაც მტკნეული არ უნდა იყოს, უხდებათ ფარდულში ვარჯიში ამ ბიჭებს, როდესაც ანუ მეღაც მოვყევი ის კი ბატონო, კი ბატონო, და არ უნდა გავიწყოს, რომ ჩვენ საჩხერეში გვესდება ძალიან უნიკალური მართლაც მოვლენა, არა მარტო ქართული რეალობაში, სპორტის რეალობაში, მსოფლიო რეალობაში და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ რაიონს უნდა შეეწყოს ხელი, როდესაც ძირითადი შევსება მოდის სწორედ აჭარიდან, საჩხერიდან, ქუთაისიდან. და ბოლო კითხვას დაგისოთ, როგორ ეძადებით გრაფიკი რა გქოთ და გეგმის მიხედვით როგორ მიდიოთ ევროპის ჩემპიონატზე? მადლობა უფალს, რომ ეტაპზე სპორტსმენები მიუხედავად პატარა ტრავმებისა ძალიან კარგად ჩაერთვნენ ვარჯიში. იანვრიდან თებერვლის ვარჯიშობამდე ჩვენ გვექნება სწორედ ეს შემოგუებითი ვარჯიშები, რომელიც რა თქმა უნდა გარკვეულწილად მოითხოვს სხვა ეტაპზე გადასვლას. კიდევ ორი კვირა ჩვენ მიცემთ ამ ფიზიკური მომზადების კუთხეს მნიშვნელობას და შემდეგ გადავართ იმ კლასიკურ ვარჯიშებზე, რომელიც ევროპის ჩემპიონატზე უნდა შედეგზე გავიყვანოს. მე ვფიქრობ, რომ გვექნება გარკვეული შანსები, ვიფიქროთ მედლებისთვის. ეს არის ხო, აი ეს სიუჟეტი ძალიან ოპტიმისტური იყო. ეს არის თურმანიძის სწორი კატეგორიაში, მართალია ძლიერი კონკურენტი ყავს, რომ ნამდვილად აქვს კარგი შანსი, ასევე გოგიასთან და თუ გოგიას წონაში მას შეუძლია მაღალი ხარისხის მედლისთვისაც ბრძოლა, ნახოთ როგორ წარიმართება, ვინაიდან ეს ორი წელი მაინც თავის თახს ასვენს, როდესაც ჩემ თავზევა გამოსწილი სწორედ თუ პიცანაგზე დაბრუნება რამდენად რთულია. ასევე შამილიშვილს აქვს გარკვეული შანსები, თუ მას გამოვიყვანთ 56 წელი კატეგორიაში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ორი მედალიზე რეალური შანსი გაგვაჩნია, ეს იქნება ძალიან კარგი ჩვენთვის. ანუ შეიძლება ჩვენთან ჩემპიონი თუ არა პრიზიორი. კი, რა თქმა უნდა. მე არ მინდა დავივიწყო, ალბათ იგივე გია მაჭავარი, რომელიც ძალიან გამოცდილი სპორტსმენია, თუმცა ამ ტრავმამ, რომელიც მას აწუხებს, ამ ეტაპზე ვერ გვაძლევს იმ საშუალებას, რომ ღიად ვთქვათ, რომ ის მედლის მოგზადება. წინ აქვს მსოფლიო ჩემპიონატი და მე ვფიქრობ, მსოფლიოს ის უკვე კარგად უნდა იყოს. ჩემზე უკეთიც თქვენ იმ მომენტში იქ რა მოხდება, კაცმა არის ის აი წამებში, როცა გადიხარ ფესანაგზე და შეიძლება ძალიან კარგი შედეგებით ტაქტიკა, ფენები რა ტაქტიკას დაგეკმავენ და ასე შემდეგ. აქ ნიუანსები, ეს არ არის მარტო მიდი აწია, როგორც ზოგს გონია ალბათ, ეს ტაქტიკური ბრძოლა, როგორც ფეხბურთში და სხვა სათამაშო სახეობებში. კარგი, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის. წარმატებებს გისურვებთ მზადების პროცესში და ევროპის ჩემპიონატზე, რა თქმა უნდა.